აგვისტოს ომიდან 11 წელი გავიდა. 2008 წელს რუსეთის აგრესიის შედეგად 408 ადამიანი დაიღუპა. 5 დღიან ომს საქართველოს თავდაცვის სამინისტროს 169 მოსამსახურის შინაგან საქმეთა სამინისტროს 14 თანამშრომლისა და 224 სამოქალაქო პირის სიცოცხლე მსხვერპლა. დაიჭრა და დაშავდა 1700-ზე მეტი ადამიანი, 130,000 მშვიდობიანი მოქალაქე კი იძულებული გახდა საკუთარი სახლები დაეტოვებინა. რეჟიმმა 50-ზე მეტი ქართული სოფელი გაანადგურა. ამ დრომდე რუსი სამხედროები აკონტროლებენ 100-ზე მეტ ქართულ სოფელს. რუსეთი კვლავ განაგრძობს უკანონო ოკუპაციას.